Treshotneobas aghnishnaben khopshis adresasavlo tsirva khobisa da potis mitropolitma Grigolma im tazarshi aghavlina sadas gadmosemis tanakhmat tsotn dadianis neshtia dagzaluli. Tsirvas kartuli otsnebis khobis majortar deputatobis kandidati Giga Bukia tanagundeletan ertad daestro. Sadresasavlo tsirvas esreboda khobis mokmedi majortar majortari Goderdzi Bukia, romlis kandidaturis tsardgenas majortarobis postze martveli gundi uakhlois dreebshi gegmavs. Tsirvis dasrulebis shemdeg mitropolitma Grigolma sakvirao khadagebaze kveqanashi mimdinare politikul protsesebze isaobra da aghnishta, rom archem ნების შემდეგ ხელისუფლებამ და ოპოზიციამ მშვიდობიანად უნდა აღიარონ შედეგები. აუზლოს ლოცვა ჩვენი სახელმწიფოს მთავრობისა და მხედრობისათვის, რათა მათთვის ლეგიტიმურად მინიჭებულ ვადებში შეინარჩუნონ მტკიცედ ქვეყანა. რათა მშვიდობიანად, როცა მოვა მისი დრო, ხვალ იქნება ამარჩევნებში იქნება თუ მომავალ არჩევნებში, მშვიდობიანად ისწავლონ გადაცემა. ხელისუფლება, რომელიც ვერ დაისავს წესრიგს ქვეყანაში, ის არ ყოფილა ღირსი მაშინ ხელისუფლებაში ყოფნისა. ულოცავ სრულიად საქართველოს, ულოცავ ჩემ რაიონს, ცოტნეობას, მისი ნეშტი აგანიშვენებს, ხოლო მისი სული ფარულოს სრულიად საქართველოს არის წმინდანად აღიარებული და მისი ლოცვა შეეწიოს ამ ძნელბედობის ჟამს ჩვენ ქვეყანას. ცოტნეს ცხოვრება არის მაგალითი, თუ როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა. დიდი დღესასწაულია წმინდა ცოტნეს აღნიშნვის დღე, ვლოცავ მთელ საქართველოს, ვლოცავ ჩემ ხალხს, ბედნიერი ვარ, რომ ეს ტაძარი არის ჩემს რაიონში, ხობში, და დღეს ძალიან ბევრი ხალხი ვნახე, რომელიც დღეს ლოცულობდა, მოვიდა ლოცვაზე, მრევლი მრავლდება და ეს არის დიდი ბედნიერება.